15 წლის წინ ნახე პირველად ეს ფოტო დაახლოებით. და ისუათი რამე დამემართა. ძალიან ბევრი ვიტირე, ძალიან. გაუჩერებლად, დიდი ხნით. და ჩემი ცოლი სოფო მამშვიდებდა. კარგად არ ესმოდა რატომ ტიროდი, მაგრამ როა უხსენი, მე ვტიროდით ორივენი ერთად. ეს ბავშვი საქართველოს. სადმე არის ახლა ალბათ? დიდი ბიჭიან გოგო. და ოცნებობს სახში დაბრუნებაზე და კარგ საქართველოს. ეს ბავშვი საქართველოა. ეს გაგვიკეთა რუსეთმა. ხო და შენი დედა მოვთხან რუსეთო. ვიდეო ვაჩვენეთ.